მოგესალმებით შემოგარგებო თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ასეთი გაშლა, გაიშლება თქვენს წინაშე ოშო ძენტარო და ვისაუბრებთ ორშაბათ დღეზე. რა იწყება, რა გრძელდება და რა მთავრდება დღევანდელ დღეს, ან და შეიძლება მომდევნო დღეებშიც. ვნახოთ აბა რა ინფორმაცია ექნება თქვენთვის ოშო ძენტაროს. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგრჩეთ. აი ასეთი ვიდეოები, ესეთი პროგნოზები და პროგნოზებით იქნებით თქვენ შეიარაღებული, გაფრთხილებული მოსალოდნელ სიტუაციაში ახლად გაცნობილ ადამიანებთან და ასე შემდეგ. პირველი შეკითხვა, პირველი თემა, ტრადიციულად პირადი ურთიერთობები. მოდით ვნახოთ აბა, ორშაბათი დღეა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება რამე ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს, რომელიც ძალიან დაგეხმაროთ რომელიმე სიტუაციაში, ადამიანებთან ურთიერთობაში და ასე შემდეგ. ვნახოთ აბა, რა პროგნოზ მოგაწვდით ოშო ძენტარო თქვენ დღეს, კვირის პირველ დღეს. ამბობენ, როგორი დღეც იქნება ორშაბათი დღე, ისეთი იქნება დანარჩენი დღეებიც, კვირის დღეებიც. ვნახოთ აბა, ეს პირველი დღე, კვირის პირველი დღე, როგორი იქნება, რისი დასაწყისი იქნება, რა ურთიერთობების დასაწყისი იქნება, რა დიალოგების, რა სიტუაციების. ვნახოთ აბა, ვიდეო არის საჯარო და ვერ შეგპირდებით, რომ ყველასთან მიმართებაში რეზონირდეს ეს ინფორმაცია. თქვენ თვითონ მიხვდებით, თქვენ თვითონ მიხვდებით სიტუაციურად, ვიზედაც იქნება საუბარი. ერთი წამით ლენორმანიც გავამზადო სწრაფი ექსპრეს პასუხისთვის. მომგწონთ ლენორმანის პასუხები? მეც მომწონს. ყოველთვის ძალიან მშვიდობიანი, ძალიან ისეთი კარგი პროგნოზები აქვს ლენორმანს თქვენთვის. მოდით აბა, სწრაფი პასუხები. პირველი შეკითხვა, პირადი ურთიერთობის გაგრძელება. პირადი ურთიერთობა, ურთიერთობა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, გაგრძელების პერსპექტივა. ორშაბათი დღეა, აბა ნახოთ ორშაბათი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ლენორმანის დასთა. აბა ვნახოთ თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ნახოთ აბა თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აბა ყურადღებით მზად ხართ ნებისმიერი ინფორმაციისთვის, არ შეგაშინოთ უარყოფითმა ნეგატიურმა ინფორმაციამ, რამდენადაც ის იქნება თქვენთვის გამაფრთხილებელი. ჩვენ ხომ ტარო გვაფრთხილებს, ასეთნაირად გვეხმარება. აბა ვნახოთ რამდენად არსებობს პერსპექტივა ურთიერთობის გაგრძელების ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. აბა ვნახოთ როგორ ხედავს. თქვენ ამოხვედით, აბა ვნახოთ რასთან დაკავშირებით ამოხვედით თქვენ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. თქვენ ბოლომდე არ იცნობთ ამ პიროვნებას და წინასწარ არ იცით რა მოხდება და პერსპექტივა ურთიერთობის გაგრძელების, ოი როგორი რაღაცა პრობლემატურია თქვენი ურთიერთობა, რაღაც არა და არ იხსნება, რაღაც საუბრებია ამ ურთიერთობაზე თქვენზე, მასზე, თითქოს გაგვერდებიან ადამიანები. ეს საინტერესოა, ნახეთ, ამოვიდა აი ესეთი ბედნიერების არკანი. მე მგონი ხვდებით თქვენ თვითონაც, რასაც ნიშნავს ეს. ესე იგი, ეს არის ინფორმაცია და ამ შეკითხვასთან დაკავშირებით ამოვიდა პერსპექტივა, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. პერსპექტივა არის დიდი. ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას, მოდით ვნახოთ აბა კარიერა, ბიზნესი. სწრაფი პასუხი მაინტერესებს ლენორმანისგან. სწრაფი პასუხი, დარჩით ვიდეოს ბოლომდე. სწრაფი პასუხი კარიერა, ბიზნესი.
ფინანსები ორშაბათი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს ლენორმანის დასტა თქვენს კარიერას, ბიზნეს, ფინანსებს? ოუ, რა მაგარია, ნახეთ. ძალიან დიდი წარმატება გაქვთ, შემოკარგო, დიდი კმაყოფილება გაქვთ ამ კვირაში. შეიძლება ეს ორშაბათს ჩანს უკვე, ორშაბათი დღეს იქნება აი ამისი ჩანასახები, რომ აი ძალიან კარგად წარიმართება თქვენი საქმიანობა და კმაყოფილი იქნებით. აი მართლა კარგი შემოსავალი და კმაყოფილება ჩანს. შემდეგ ჯანმრთელობა. სრაფი პასუხი ლენორმანისგან, ექსპრეს პასუხი. ნახოთ აბა. ორშაბათი დღე ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ცოტა პრობლემაა ჯანმრთელობა. გაუფრთხილდით ჯანმრთელობას, სიფრთხილე გამოიჩინეთ. ნუ ამ COVID პანდემიის პირობებში რა გასაკვირია, რომ არც კი ვიცით, რომელი მხრიდან შემოდის ეს ვირუსი თუ რაც არის, არ ვიცით, ეს ძალიან რაღაც ისეთი სიტუაცია, შეიძლება ითქვას, აი ძალიან მესამე მსოფლიო ომია, უბრალოდ აი უხილავს ვებრძვით, უხილავს, გესმით, და აი ძალიან ისეთი რთული სიტუაცია. ამიტომ სიფრთხილისკენ მოგიწოდებთ თქვენ კარტი, სიფრთხილისკენ შემოკარგო და ნუ გეშინიათ, ყველაფერი კარგად იქნება. ვაქცინა გავიკეთოთ და ვიქნებით დაცული, თუ დაგვემართება ვირუსი, მსუბუქად გადავიდანთ. ნახოთ აბა, კარგით, დავანებოთ ეხლა თავი ჩვენ ამ სწრაფ პასუხებს და ეხლა გავშალოთ ოშოძენ დარო. რას გვეუბნება ჩვენ, რას გვეტყვის, აბა ვნახოთ. ოშოძენ დარო ორშაბათი დღისთვის რა პროგნოზი აქვს? პირადი ურთიერთობები. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება ისეთ ინფორმაცია წამოვიდეს, რაც ძალიან გენიშნოთ, ან ძალიან დაგეხმაროთ თქვენ არსებულ ურთიერთობაში. პირადი ურთიერთობები, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენთვის პირად ურთიერთობებს, როგორ ხედავთ პირად ურთიერთობებში, როგორ ხედავთ? ინტენსივობა ჩანს. ესე იგი, თქვენი ეხლანდელი თქვენი სევდა რაღაცა ფიქრებში ხართ, რომ გონიათ, რომ ეს ურთიერთობა არ განვითარდება, რაღაც მოხდება, რომ დაშორდებით, აი ამ ფიქრებში ხართ, შემოკარგო, და ძალიან გთხოვთ განდევნოთ ასეთი ფიქრები და პირიქით იფიქრეთ, რომ თქვენი ურთიერთობა ძალიან კარგად განვითარდება, ძალიან ბედნიერადაც განვითარდება, რომ თქვენი პარტნიორი თქვენს მიმართ იქნება ძალიან ერთგული, ძალიან მოსიყვარული, რომ თქვენს გარდა არავინ არ ეყოლება. აი ასეთ საპირისპირო აზრებით განიმშვალეთ, გესმით, საპირისპირო აზრებით. აი ეს თქვენი დეპრესია და თქვენი ფიქრები განდევნეთ თქვენგან. და აგრეთვე ხართ ძალიან დიდი ნაკლია ეს ადამიანისთვის, რომელიც წარსულის თავისებიდან ვერ გამოდის, წარსულის პატერნებიდან ვერ გამოდის. დაეხსენით წარსულს. წარსულში რაც მოხდა, დატოვეთ წარსულში. გესმით, თქვენ ახლა წინ ვიყურებით, ჩვენ წინ მიდის ცხოვრება, ხო? საათი ტრიალებს მარცხნიდან მარჯვნივ, ისრები. და ყოველი დღე რაღაცა ახალს გვიმზადებს, ახალს ბედნიერს. მოდი განვეწყოთ ასე, რომ ყოველი ახალი დღე იქნება ჩვენთვის ბედნიერების მომტანი. იმიტომ რომ ჩვენი აზრები ქმნიან ჩვენს მომავალს, ჩვენი აზრები ქმნიან ჩვენს ყოველ ახალ წუთს. რა ფიქრებითაც ვართ მომზადებული და მობილიზებული და რა ფიქრებით გვიტრიალებს, აი იმას ქმნით ჩვენს ცხოვრებაში, ჩვენი ცხოვრებაში ჩვენ ვართ რეჟისორები, გესმით, როგორც დიდმა ჩარლი ჩაპლინმა თქვა. ჩვენ ვართ რეჟისორები ჩვენი ცხოვრების, ჩვენ თვითონ ვქმნით ჩვენი გონებით, ჩვენი აზრით. ასე რომ არ გინდათ შემოკარგო ეს ცრემლები, ეს უარყოფითი თქვენი ნეგატიური ფიქრები ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. გამოდით წარსულის რაღაცა შტამპებიდან, ეს მოიშორეთ, შეიძლება თქვენ აღზრდაშიც არის დაშვებული რაღაცა შეცდომა და სასურველია, რომ თქვენი აზრები შეცვალოთ რაღაც უფრო პოზიტივისკენ. ნუ ფიქრობთ ცუდს, გესმით, უარყოფითისკენ ნუ ხართ მობილიზებული უფრო და მომზადებული და კონცენტრირებული, რომ მაინცდამაინც მინუსები დაინახოთ ადამიანში. დაინახეთ, მოდით, პლუსი, პოზიტივი, მეტი პოზიტივი, მეტი სიყვარული. დაინახეთ. თქვენი ეს სულაც არ არის საჭირო, ეს თქვენი დეპრესია. თქვენ მაინც გელოდებათ ბედნიერება ამ ურთიერთობაში, როგორც სწრაფ პასუხში ამოვიდა.
თქვენგან აქტიურობა საჭირო, მეტი ამ ურთიერთობაში, უფრო მეტი პოზიტივი, ნუ დაინანებთ პოზიტივს, სიყვარულს, ეს ბუნებით გვეძლევა ჩვენ, სამყაროდან გვეძლევა ჩვენ და ნუ დაინანებთ, გაეცით, გაეცით სიყვარული პოზიტივი, რომ დაგიბრუნდეთ უკანვე. გესმით, როგორც იცით, ჩვენ რასაც ვაგზავნით სამყაროში, ჩვენი ყოველი სიტყვით, ჩვენი ყოველი ნააზრევით, ის ჩვენ ბუმერანგის პრინციპით გვიბრუნდება. აი ესეთი იყო პირადი საკითხები თქვენთვის პირად ურთიერთობებთან დაკავშირებით. მშვიდობიანი, მშვიდობიანი, კარგი და ეხლა დაოჯახების პერსპექტივა ეხლა აქ აღარ გამოჩნდა, იმიტომ რომ კიდევ ითხოვდა არკანები, არკანების ამოღებას ითხოვდა ინფორმაცია, გრძელდებოდა და გრძელდებოდა. და აი აქ ლენორმანში კი ამოვიდა მოკლე პასუხი, ექსპრეს პასუხი ამოვიდა, თქვენი ბედნიერება და დაოჯახება. მეორე შეკითხვა, ეს არის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. აბა ვნახოთ ოშოძენთარო, როგორ ხედავს თქვენს კარიერას, თქვენს ბიზნესს, თქვენს ფინანსებს ორშაბათი დღის გადასახედიდან. ვნახოთ, როგორ ხედავს. ზოგი ადამიანი მწერს, რამდენს ლაპარაკობთ, მე ახლა შელამაზებით ვამბობ. და უხეშად მეუნებიან ხოლმე. იცით რა არის, ეს აზარში შევდივარ ხოლმე, რომ მე მეც ვგრძნობ, რომ ბევრს ლაპარაკობ რაღაც მომენტებში. ესე იგი, რაც შეეხება ფინანსები, კარიერა, ბიზნესი. ფინანსები, კარიერა, ბიზნესი. რაღაცა დაღლილობა შეიმჩნევა თქვენი, თქვენს საქმიანობაში. თითქოს საჭიროა, რომ რაღაც განახლება მოხდეს. განახლება, რაც გადახალისებას მოახდენს თქვენი საქმიანობისას და რაც უფრო წაგადგებათ თქვენს საქმიანობაში, თქვენს კარიერაში. ნუ შეგეშინდებათ ახალი საქმის წამოწყება, ან რაღაცა ახალი ელფერის მიცემა თქვენს საქმიანობაზე. აი ნახეთ, ნუ შეგეშინდებათ, ეს იქნება ხელახალი წარმატება, შეიძლება თქოს, აი ხელახალი მეორე სუნთქვა თქვენი საქმიანობისთვის. მეორე სუნთქვა, როგორც აი რეანიმაცია რო გაუკეთო, აუცილებელია თქვენი საქმიანობისთვის განახლება. მაგისი თქმა მინდა, იმისათვის რომ უფრო მეტი და კარგი წარმატება ქონდეთ. ხო, აუცილებელია თქვენ საქმიანობაში რაღაცების გადაფასება და რაღაცების განახლება, აუცილებელია. ჯანმრთელობა, შემდეგი თემა ჯანმრთელობა. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ოშოძენტარო თქვენს ჯანმრთელობას ორშაბათი დღის გადასახედიდან. ვნახოთ თქვენი ჯანმრთელობა. ლენორმანში ამოვიდა გაფრთხილება, ხომ გახსოვთ, რომ გაფრთხილდით და ფრთხილად იყოთ, გაიკეთეთ ნიღბები და გაიკეთეთ ვაქცინა. ჩემო კარგო, ეხლა მე პროპაგანდას არ გიწევთ, არი ფიქროთ მაგი, რომ მე აქ იმისთვის ვარო პროპაგანდა გაგიწევთ, რომ აი ვაქცინაცია და რაღაცა. არა, უბრალოდ მეც არ მინდოდა თავიდან, არ მინდოდა არავითარ შემთხვევაში, მაგრამ რომ შევხედე, რომ ვაქცინა იცავს მართლა ჩვენს ორგანიზმს, ხო, აი ამ მომაკვდინებელი ვირუსისგან, რატომაც არა ვერ გავიგე, რატომაც არ უნდა ავიცრა. და მეორე საკითხი კიდევ, ჩემი შვილები აიცრნენ და მე რაღა მაქვს დასაკარგი, სადაც ისინი, იქაც მე. აი ეს მეორე კიდევ ალიბი, ასე ვთქვათ, მეორე მიზეზი, რისთვისაც მე გადავწყვიტე ვაქცინის გაკეთება და 28 აგვისტოს რამდენიმე დღეში მე გავიკეთებ აუცილებლად ვაქცინას და ვიქნები დაცული COVID-ისგან. შემდეგ, ჯანმრთელობა, როგორ ხედავს ოშოძენტარო თქვენს ჯანმრთელობას. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ოშოძენტარო თქვენს ჯანმრთელობას. თქვენს ჯანმრთელობას საოცარი არ არის, კიდევ გეუნებით, სიფრთხილე გამოიჩინეთ, იზოლაცია ამოვიდა აქ, თქვენი ცრემლები, თქვენი დეპრესია, თქვენი ფიქრები. ფრთხილად იყავით, მიიღეთ ზომები დროულად, აღარ გავიმეორებ კიდევ რასთან დაკავშირებითაც ვამბობ, იყავით ფრთხილად, რომ იყოთ დაცული,
ძირითადად ეხლა ადამიანების საფიქრალი არის ეს, რომ რამენაირად გადავრჩეთ. ეს არის დიდისა და პატარას საფიქრალი, რომ რამენაირად გადავრჩეთ, ჩვენი შვილები გადარჩნენ, ჩვენი შვილიშვილები გადარჩნენ. ეხლა იმაზე თუ ვიფიქრეთ, რომ ვაქცინამ შეიძლება რაღაცა სხვა რამე გამოიწვიოს, გესმით? ეს ჯერ არ ვიცით ჩვენ, რა სიტყვებს ეს ვაქცინა. ჩვენ არ ვიცით. ეს არის რაღაცა ყურით მოთრეული ჭორები, რაღაც ანტივაქსერების თუ აი ამათი გავრცელებული, არ ვიცით. მაგრამ ფაქტია ის, რაც დღეს ხდება, რომ კორონავირუსი ანადგურებს ფილტვებს. ანადგურებს ფილტვებს. უკვე ძალიან მოახლოვდა ჩემს ირგვლივ. შეიძლება ითქვას, აი ძალიან ჯერ ხო შორს იყო, აი შარშანდელიდან რო ვაკვირდები ხო. Ну, ვიფიქრობდი, არა, დავიმალები სადღაც, არავიცრები. არავითარ შემთხვევაში არავიცრები, ვიფიქრობდი. Ну, ერთი ქრისტიანული განმოსახედიდან, რაღაცა ჩიპი და რაღაცა ხო იცით, ხო გავრცელდა ეს ინფორმაცია. არა და არავიცრები, ვიფიქრობდი, გავიდა ერთი წელი, დაიწყო ხო მეორე წელი და ხო რო ვაკვირდები, ვაკვირდები, თან მიახლოვდება ახლა გესმით, რაღაც აი ძალიან ახლო წრეში ტრიალებს უკვე ეს ვირუსი და უკვე ვფიქრობ, რომ მიახლოვდება. გარდაუვალია მეც დამემართება. გარდაუვალია. ამიტომ უნდა მოვასწრო, რომ გავიკეთო ვაქცინა, ვიყო დაცული. ეს არის მე მგონი ყველაზე გონივრული დაბიჯი. ვიცი თუ ვინმე საწინააღმდეგო აზრი აქვს, ღმერთმა გადმოგხედოთ, ჩემოკარგებოდა, ღმერთმა გადაგარჩინოთ, მაგრამ რა ვიცი, რა ვიცი. კარგით და ესე იგი, შემდეგი საკითხი, შემდეგი. ეს არის სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ადამიანებთან ურთიერთგაგება, ვნახოთ, აბა, როგორი იქნება ორშაბათი დღის გადასახედიდან და მთელი კვირა. ვნახოთ, როგორი იქნება თქვენი ურთიერთგაგება ადამიანებთან და მათი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. მათი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. კვირის დასაწყისში ცოტა რაღაც გაგიჭირდებათ ადამიანებთან გაგება და ადამიანების გაგება თქვენი. შეიძლება ეს ოჯახის წევრებთან იყოს ასოცირებული ეს პროგნოზი, მაგრამ მაინც ყველაფერი რიტყვან გამოიდარებს, გადაივლის ეს უარყოფითი ნეგატიური ველი, გადაივლის და შენივრად კარგად იქნებით. შიმშვიდე დაგებრუნდებათ. ეს რაც შეეხება სოციუმში თქვენს ურთიერთობას. Და ბოლო შეკითხვა. აი, რასაც ელოდებით თქვენ დღევანდელ დღეს, ხო? დღევანდელ დღეს, ორშაბათი დღეა, კვირის პირველი დღე. რასაც ელოდებით დღევანდელ დღეს? სიტუაცია, ადამიანებთან დიალოგი, სამსახურში რაღაცა ცვლილებები, სიტუაციური. აბა ვნახოთ, აი როგორ ხედავს ოშოძენ ტაროტ დღევანდელ დღეს თქვენთვის. როგორ ხედავს? როგორ ხედავს? აბა ვნახოთ. ხედავს თქვენთვის დღევანდელ დღეს სიტუაციურად, როგორ გრძნობთ თავს დღევანდელ დღეს? სიფთხილე სიტუაციასთან. ორშაბათი დღე, როგორც ახლა თავიდან ბოლომდე დავაკვირდი, არის რაღაცა წყალქვეშა დინებები და სიფთხილისკენ მოგიწოდებთ, როგორც ლენორმანი, ასევე ოშოძენ ტაროც. ინფორმაცია არ შემილამაზებია, რაც არის ეს არის. უბრალოდ მე ვალდებული ვარო გაგაფრთხილოთ. ორშაბათი დღე რაღაცა სიფრთხილისკენ მოგიწოდებს. შეიძლება რაღაცა ჩიხში შეხვიდეთ და დაიბნეთ, როგორ მოიქცეთ, დაიბნევით, არიცით როგორ რა გზას დაადგეთ. მოდით ვნახოთ აბა თქვენი გამოსვლა. აჰა, აქ საჭიროებს თქვენს ქვეცნობიერს რომ დაეკითხოთ, ცოტა რომ განმარტოვდეთ და საკუთარ თავში რომ ჩაღმავდეთ, ურიგო არ იქნება. გამოჩნდება გზა, როცა თქვენ გამოჩნდება გზა კი არა, თქვენ აი თითქოს იგრძნობთ, რომ თქვენს გვერდით, რომ იმ სიტუაციაში, სადაც იმყოფებით, ყველაფერი ისე ვერ არის, როგორც თქვენ წაგადგებათ, ასე ვთქვათ. შეიძლება დაინახოთ სიტუაცია სიყალბე,
ამ სიტუაციაში, შეიძლება დაინახოთ ადამიანში სიყალბე, გესმით? შეიძლება დაინახოთ სიცრუე რაღაცა ადამიანისგან, არაკეთილ დამოკიდებულება, აი რაღაცა ესეთი, რაღაცა ნათელი გახდება თქვენთვის დღეს, გესმით? რაღაცა გახდება ნათელი. Да, ай შეიძლება ითქვას, რომ ай ეს სიმშვიდეს მოგვრით თქვენ, რომ ამას ყველაფერს ნათელი მოეფინება, გესმით? ეს შეიძლება იყოს სამსახურში, ეს შეიძლება იყოს ურთიერთობაში და ай ამ ай რაღაცა თითქოს ай კარები გაიხსნება და თითქოს სინათლე შემოდის რაღაცე თქვენთვის, ай ცხადი გახდება რაღაცა, გესმით? რაღაცა. Ай გონება გაგინათდებათ და იტყვით, რომ ვაიმე, სად ვიყავი ამდენ ხანს? Турме როგორ ყოფილა და სად ვცხოვრობდი და ვისთან მქონია ურთიერთობა და ეს როგორ ყოფილა ეს სიტუაცია და აი რაღაც შეიძლება ასეთი სიტყვებიც კი წარმოთქვათ. Ну, რასაც დროულად მიხედავთ, და რასაც დროულად გაიგებთ, ყველაფერს ეშველება. მთავარია რომ არ დაგვიანდეს, თორე. რასაც დროულად გაიგებთ, ყველაფერს ეშველება. Амис მე უკვე ჩანს მშვიდობიანად. უკვე ხდება თქვენი მუშაობა იმისთვის, რომ გამოსწორდეს ეს სიტუაცია და აი ეს არის თავარი უკვე. თქვენ ჩახართ მე დამშვიდებული. აი ესეთი იყო ტაროს გაშლა, გაიშალა ოშო ძენ ტარო და ლენორმანი, ლენორმანის სწრაფი პასუხებით. აი შემოკარგებო. ასეთი იყო დღევანდელი პროგნოზი თქვენთვის. დღეს არის ორშაბათი დღე. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგხსნით აი ესეთი ვიდეო გაშლები და პროგნოზები, ამ პროგნოზებით იქნებით თქვენ შეიარაღებული და გაძლიერებული ამავე დროს. პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება პერსონალურად ტაროს კარტი. თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ ინფორმაციას ტაროდან. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული და ამავე დროს შეიარაღებული. აი ასე გვეხმარება ჩვენ ტარო ყოველდღიურ ცხოვრებაში. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა და წარმატებული დღე გქონოდეთ. წარმატებული ორშაბათი დღე და არა მარტო ორშაბათი, მთელი კვირაც, რომელიც აგებულია ორშაბათ დღეზე. ღვთის მფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.